გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და ეთერშია ყოველკვირეული სპორტული გადაცემა სპორტი 360 გრადუსით. მე კი მისი ავტორი და წამყვანი გიორგი ზურაბიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში თქვენ ნახავთ. დღეს გადაცემაში ნახავთ. ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატი იწყება. 64 თამაშის პირდაპირი რეპორტაჟი, საფეხბურთო გადაცემები, გუნდების შანსები, ფავორიტები, საფეხბურთო ექსპერტების ანალიზი. სტუმრად სტუდიაში მიხეილ ყაველაშვილი, გიორგი ჭიაბრიშვილი და გაიოზ დარსაძე. 20 წლამდე მორაგბეთა ნაკრებმა მსოფლიო ჩემპიონატზე ისტორიული გამარჯვება მოიპოვა. ჯგუფური ეტაპის განხილვა და ანალიზი. მაშასე დავბრუნდი სტუდიაში და დღეს ვყავს ძალიან საინტერესო სტუმრები, უბრალოდ სტუმრები უკვე ნაკლებად ერქმით ჩვენთან ამ ადამიანებს, რადგან დღეს გაგაცნობთ ჩვენ საფეხბურთო ექსპერტებს, რომლებიც იქნებიან ჩვენთან ერთად პირველ არხზე მსოფლიო ჩემპიონატის გამავლობაში მოგეხსენებათ იწყება მუნდიალი ყველანი მოუთმელოთ ველოდებით ხუთშაბათს, ესეც გაიმართება გახსნითი მატჩი და ჩვენი საფეხბურთო ექსპერტები იქნებიან ბატონი გაიოს დარსაძე, მწვრთნელების მწვრთნელი, მწვრთნელთა ასე ვთქვათ, მასწავლებელი, გია ჭიაბრიშვილი, მოქმედი მწვრთნელი, საფეხბურთო კლუბ საბურთალოს მოგეხსენებათ და მიხეილ ყაველაშვილი, ვეტერანი ფეხბურთელი. უღმესი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩემთან ერთად და იქნებით ჩვენთან ერთად მთელი ძალიან საინტერესო პერიოდის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ლუკაც ჩვენთან ერთად არის ჩემი თანწამყვანი. მოგესალმებით, მეც ტრადიციულად ჩვენს Facebook გვერდზე პირველი არხის სპორტი შეგიძლიათ, რომ ჩვენ სტუმრებს კითხვა დაუსვათ, რომელსაც ავარჩევ შემდეგ და თუ რომელი კითხვაც მოგვეწონება, დაუსვათ ჩვენ სტუმრებს. მაშასე დავიწყოთ საუბარი მსოფლიო ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო სპორტული მოვლენა გველოდება, რომელსაც თვალყოს ადენოს მთელი მსოფლიო. მე სანამ გადავალ ჩვენ სტუმრებთან მაყურებელს მინდა უთხრა, რომ პირველ არხზე იქნება ექსკლუზიურად ყველა პირდაპირი ტრანსლაცია HD ხარისხით და გარდა ამისა იქნება ყოველდღიური გადაცემები დღის დასაწყისში და დღის ბოლოს. ძალიან საინტერესო გავარჩევთ, რა თქმა უნდა, შეხვედრებს. გარდა ამისა გვექნება ასევე სხვადასხვა გათამაშებები და საინტერესო აქტივობები. მოკლედ მსოფლიო ჩემპიონატი მთლიანად იქნება პირველ არხზე და საინტერესოა რას ელოდებით ამ მსოფლიო ჩემპიონატისგან და რომელ გუნდებს გამოარჩევდით თავიდან. მოდი ამით დავიწყოთ, მიშა, მოდით თქვენ დავიწყოთ თავიდან და შემდეგ გადავიდეთ უკვე სხვა თემებზე. პირველ რიგში საღამოშვიდობისა და მოგილოცავთ მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებას. სწორად დაიწყება რამოდენიმე მოახლოებას. ეს არის მართლაც განუმეორებელი მოვლენა მსოფლიოში, ანალოგია რა აქვს იმ სახეობას, რომელიც წინა, ასე ვთქვათ, მე-19 საუკუნეში შეიქმნა თავისი წესებით და დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ დიდი ხანი დარჩება ნომერ პირველ სპორტად. ამის მხილველი ვიქნებით ყველა ჩვენთაგანი. ეს არის სახეობა და არ ვიცი, რა შეიძლება შეედაროს, მე მგონი შეუდარებელია და ყველა გულშემატკივარს, როგორც საქართველოში, ასევე ყველგან ულოცავ ამ მშვენიერ სანახაობას. გუნდებისგან, აი რომელი გუნდებისგან ელოდებით განსაკუთრებულ თამაშს და ზოგადად აი რა მოლოდინი გაქვთ ამ ჩემპიონატისგან, როგორ ფიქრობთ გაამართლებს, კარგი ჩემპიონატი იქნება თუ საერთოდ? საერთოდ ვცდილობ ხოლმე, რომ ჩემპიონატამდე, როცა მეტად ჩართული ვიყავი ფეხბურთში, მაინც რაღაცა შტაბეშტილება მქონოდა, რომელიმე გუნდზე ამხანაგურები მენახა და რაღაც შტაბეშტილებები მქონოდა. ეხლა სპეციალურად გავაკეთე, რომ არ მენახა არც ერთი ამხანაგური, რაღაცა მინდა, რომ რაღაც ემოციის ქვეშ ვიყო და რაღაც სიახლე დავინახო ყველა გუნდისგან, მიუხედავად იმისა, რომ დღეს გვაძლევს საშუალებას, ადრე უფრო უკეთესი იყო, რომ 20 წელიწადში ერთხელ მთელი მსოფლიო ელოდებოდა რაღაც სიახლეს და გუნდებს ესე კარგად. აი ხედავთ, ჯგუფები არის თქვენს ეკრანებზე. შეგიძლიათ გადაავლოთ თვალი, ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, ხა ევროპის ჩემპიონატიდან განსხვავებით სოფლიოს ისა აქვს, რომ შედარებით ბევრი სუსტი ქვეყანაც ხდება ჩემპიონატზე, თქვა სხვა კონტინენტების წარმომადგენლები და შეიძლება ბევრი გრანდი, ასე ვთქვათ, ერთ ჯგუფში თავმოყრილი არ არის. თუმცა მაინც ძალიან საინტერესოა ხოლმე ჯგუფური ეტაპი მსოფლიო ჩემპიონატის და შემდეგ უკვე პლეი-ოფებიდან იწყება ძირითადად ისეთი მატჩები, როდესაც ორი ძლიერი გუნდი, ანუ ორი ფავორიტი ერთმანეთს ხდება, თუმცა იგივე ხედავთ საფრანგეთი, პორტუგალია ერთად არის, თან ძალიან მალევია ეს თამაში. მეორე სათამაშო დღესვე უწევს და დავამთავრებ ფავორიტად ალბათ ისევ ის გუნდები უნდა გამოყვეთ, ვინც ტრადიციულად ყოველთვის გადიან ნახევარფინალში და ფინალში და ასე ვთქვათ, მფლობელები არიან ამ მსოფლიო ჩემპიონობის. ეს არის ბრაზილია, რომელიც 5ჯერ არის მსოფლიო ჩემპიონი, გერმანია, რომელიც წინა მსოფლიო ჩემპიონია, არგენტინას გამოყოფთი და ველოდები სურპრიზ ალბათ ყველაზე კარგი იქნება თუ კიდე რომელიმე ქვეყანა, რომელიც არ ყოფილა მსოფლიო ჩემპიონი, ის მოიპოვებს მსოფლიო ჩემპიონობას და არ ვიცი ვინ შეიძლება დავასახელო ბელგია.
შესაძლებელია კი ბელგია, მაგრამ მოდი ამას დავიტოვებ საიდუმლოდ, რომ პირველი ტურის შემდეგ მოვახერხო ამის. ეხლა ხედავთ გუნდები, რა თქმა უნდა, ბევრი ფავორიტია. გია თქვენ რას ფიქრობთ, რომელი გუნდისგან მაინც და მეც ფავორიტზე არ მაქვს საუბარი, ელოდებით საინტერესო ფეხბურთს თქვენთვის განსაკუთრებულ თამაშს და ზოგადად ამ მსოფლიო ჩემპიონატისგან რას ელოდებით? მოგესალმებით, გუნდებიდან მე გამოვყოფ ბრაზილიას და ველი მათგან ძალიან სანახაობრივ თამაშს. რაც თქვა მიშამ ვეთანხმები, ერთადერთი მე საფრანგეთის მგონია ძალიან ძლიერი ნაკრებითაა ჩასული და ნუ ესპანეთი თავისი საფეხბურთო ფილოსოფიით ყოველთვის ძალიან მაღალ დონეზე თამაშობს, ეს ბოლო წლებია და ვიმედოვნებ, რომ წელსაც გამონაკლისი არ იქნება და ძლიერი ნაკრებითი ჩასული არის და კარგ ფეხბურთს გვაჩვენებს. ზოგადად ველი რომ სანახაობრივი და ლამაზი თამაში იქნება, შემტევი ფეხბურთის დომინირება იქნება, ვიმედოვნებ და გულწრფელად მინდა რომ ასე იყოს, იმიტომ რომ ფეხბურთი მაინც სანახაობრივი მხარე არის ყველაზე მნიშვნელოვანი მაყურებლისთვის, რა თქმა უნდა მონაწილეობისთვის, მარტო მათთვის არის შედეგი პირველი ხარისხოვანი, ჩვენთვის სანახაობრივია და ვიმედოვნებ რომ ეს შემტევი ლამაზი ფეხბურთი იქნება და ვიხილავთ ყველანი შემტევ ფეხბურთს. ბატონო გაიოს, თქვენ რა სიტყვით, რომელი გუნდებისგან ელოდებით განსაკუთრებულად თამაშის ხარისხის ჩვენებას, კარგი ხარისხის ფეხბურთს ჩვენებას? მეც ეხლა ადამიანი ნორმალური არ უნდა იყოს სოფლიო ჩემპიონატის მიმართ, რომ არ ქონდეს რაღაც განსაკუთრებული გრძნობა და მოლოდინი, რა თქმა უნდა, ეს არის დღესასწაული და ეხლა ჩვენ მთელი 4 წელი ველოდებოდით ხოლმე და ველოდებით ამ დიდი დღესასწაულის დაწყებას და რა თქმა უნდა, ეს მოლოდინი არის როგორც საფეხბურთო სიამოვნების თვალსაზრისით გურმანებისთვის, ესევე საფეხბურთო, ესე ვთქვათ, ანალიტიკური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ არიან გუნდები მომზადებულები, როგორ არიან მწვრთნელები მომზადებულები, თუ როგორი საფეხბურთო კულტურა გაიმარჯვებს და საითკენ წავიდა ფეხბურთი და საითკენ წავა რა ტენდენციები იქნება. ეს ძალიან საინტერესოა. ჩემთვის ძალიან საინტერესოა და ნუ ყველაფერი ჩვენ თვალწინ მოხდება და დაძაბული ეს ერთვე გველოდება. კი, ამაზე ამ ყველაფერზე უფრო დეტალურად რა თქმა უნდა უშუალოდ მსოფლიო ჩემპიონატის განმავლობაში ვისაუბრებთ, ყოველდღიური გადაცემა გვექნება და ძალიან დეტალურად გავარჩევთ ამ ფილოსოფიებს, სტილებს, ტაქტიკებს, თუ რა იგებს, რატომ ხდება ეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რატომ აი ამ კითხვაზე პასუხისგაცემა და თქვენ პირველ რიგში თქვენ გექნებათ ეს პასუხისგებლობა, რომ აი ამ კითხვას ხშირად გასცეთ პასუხი, რადგან მაყურებლისთვის ეს საინტერესოა, რომ უფრო სიღრმისეულად მოხდეს ანალიზი მოვლენების. ახლა მოდი გადავიდეთ ისტორიაზე ცოტა, კითხავთ, აი მსოფლიო ჩემპიონატების ისტორიიდან, აი რომელ მსოფლიო ჩემპიონატებს გაიხსენებდით, აი თქვენთვის საყვარელი, აი რომელს გამოყოფდით, მიშა ისევ თქვენით დავიწყოთ. ხო, ჩემთვის რომელი, ესე ვთქვა, შტაბეშტილებებში დღემდე გამოყოლილია შტაბეშტილებები, ერთ ფეხბურთელს უკავშირდება ეს შტაბეშტილებები, ეს არის დიეგო მარადონა, ეს არის 1986 წელი. 86, ხო? 86 წელი, მაგასნაირად აღფრთოვანებული ვიყავი დიეგოთი და დაგვირგვინდა იმით, რომ არგენტინამ გაიმარჯვა და ეს არის ჩემთვის გამორჩეული, ჩემთვის პირადად. რა თქმა უნდა, შემდეგ და მანამდეც 82 წელს არ შეიძლება რომ არ გამოვყო, როცა უკვე პრინციპში 11 წლის ვიყავი და რაღაც შტაბეშტილებები უკვე გამაშთა საფეხბურთო და აი ხედავთ მარადონას 86 წლის მსოფლიო ჩემპიონატი და ეს კითხვა მაქვს მიშა რახანის ჩემპიონატი ახსენეთ. ნუ ძალიან ბევრი ამბობს, ხა ეს ცოტა გადამეტებულიც არის ალბათ, რომ მარადონა ვთქვათ მარტო გახადა, ასე ამბობენ ხოლმე უტრირებულად, რომ მარტო გახადა არგენტინა მსოფლიო ჩემპიონი და ისეთი დახმარება ვთქვათ გუნდში არ ყავდა და აი დღესაც დაახლოებით იგივე სიტუაციაში შეიძლება ვთქვათ, რომ არის მესი, რომელსაც კი არ ცუდი გუნდი ნამდვილად არ ყავს, ძალიან კარგი გუნდი, მაგრამ დღესაც ბევრი ამბობს, რომ დიდწილად სწორედ მესიზე არის ბევრი რამე დამოკიდებული. აი რო შეადარო ეს ორი გუნდი, ის 86 წლის არგენტინა და დღევანდელი, აი როგორ ფიქრობ, ვთქვათ მარადონას უკეთესი გუნდი ყავდა იმ დროს თუ აი დღეს მესის უფრო ძლიერი თანაგუნდელები ყავს? ხო, მოკლედ რო გითხრათ, მესის უფრო ძლიერი თანაგუნდელები ყავს დღეს, ვიდრე მაშინ ყავდა მარადონას შედარებისთვის ვიძახი. თუმცა იყვნენ ძალიან ძლიერი ფეხბურთელები, როგორც ბურუჩაგა, ვალდანო. მაგრამ მე ვთქვი, რომ დღეს მესის უფრო ძლიერი პარტნიორები ყავს და არგენტინა ერთ-ერთი ფავორიტია ამ ჩემპიონატში. დიახ, თქვენ რომელ მსოფლიო ჩემპიონატს გაიხსენებთ? მე 98-ს ჩემი საყვარელი მსოფლიოზე გადავთქვათ. როგორც მიშამ აღნიშნა, ზუსტად ესე ყველას ჩვენი კუმირები ყავს, ვიღაცა მოგწონს და ეს დიდი შტაბეშტილების ქვეშ ვიყავ მაგ დროს ზიდანის თამაშით და
დააგვირგვინა კიდევაც ფინალიც და ძალიან მაღალ დონეზე ჩაატარა. არ არის თავარი, შეიძლება ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო, ძალიან მაღალ დონეზე თამაშობდა, მაგრამ სანაკრებო დონეზე ვერ ითამაშდა. მან ყველა დონეზე დაამტკიცა, რომ ძალიან ძლიერი ფეხბურთელი იყო და მისი მანერა ფეხბურთის თამაშის ყოველთვის სიამოვნებას მანიჭებდა და ეს მახსოვს ყველაზე გამორჩეული. და თან ამ მსოფლიო ჩემპიონატზე არაერთი ისეთი გამორჩეული თამაში იყო. ეხლა ხედავთ კლიოვერტის გოლს, ნახევარფინალი ჰოლანდია ბრაზილია, ჰოლანდიის მონაწილეობით არგენტინასთანაც ბრწყინვალე მატჩი გვახსოვს იქ ბერკამპის გოლი, იგივე არგენტინა ინგლისი ფინალიც რა თქმა უნდა დასამახსოვრებელი, ძალიან მაგარი ჩემპიონატი იყო. ეს მაიკლ ოუენის გოლიც გვახსოვს არგენტინასთან. შესანიშნავი თან ახალგაზრდა მაიკლ ოუენი რომელსაც გაიბრწყინა ამ მომენტში და მთლიანად მართლა ძალიან სანახაობრივი იყო. მე არ მახსოვს სამწუხაროდ აი 86 და იყო ბრაზილია საფრანგეთის ერთ-ერთი შედევრი თუ გახსოვს ბატონო გაიოს 86 წელს ძალიან მაგარი თამაში. ბატონო გაიოს თქვენ რომელ ჩემპიონატს გამოყოფთ? თქვენთვის რომელი იყო ყველაზე სწრაფი? განსაკუთრებულად რო გითხრათ, ყველას მიმართ თავისებური დამოკიდებულება მაქვს და მქონდა. მაგალითად ბუნდოვნად მახსოვს 70 წლის მსოფლიო ჩემპიონატი და ეხლა ისტორიულ კადრებს როდესაც ვუყურებ პელეს თამაში როგორ შეიძლება რომ და იმ ვარსკვლავური გუნდის რომლის შემადგენლობაში თითოეული ფეხბურთელი ვარსკვლავი იყო ესეც საინტერესოა ისევე როგორც შემდგომ კრუიფის და ბეკენბაუერის ეპოქა მერე მარადონასი უკვე რა თქმა უნდა დიდი ფეხბურთელები იყვნენ მაგრამ მაინც უფრო ვინაიდან ფეხბურთი ვითარდება იხვეწება და უფრო მეტი ისეთი გუნდური თამაშის ესე თქვა ფორმას ღებულობს მაინც უფრო ბოლო ესპანეთი გერმანიის ნაკრებები როგორც გახდნენ ჩემპიონები და საერთოდ ჩემთვის ეს საფეხბურთო ფილოსოფია არის უფრო ახლოს ექსპერტული მიდგომა ხო ნუ ახლა მკითხე პასუხობ ახლა შეიძლება არა რა თქმა უნდა ესეთნაირად გამოვხატავ და ესე ვფიქრობ და ნუ ეს არის ჩემი აზრი რა და საინტერესოა სწორედ ახლა ამ ევროპის ჩემპიონატზე რა მოხდება და რომელი გუნდები მიაღწევენ წარმატებას ახლა თუ ჩემპიონთა ლიგას შევადრეთ მაგალითად ჩემი საფეხბურთო ფილოსოფიიდან გამომდინარე ყველა წესი და ლოგიკით მე იმ გუნდებთან ერთად ველოდებოდი ბარსელონა მანჩესტერ სიტის გასვლას მაგრამ ნახეთ რომ როგორ წაიბორძიკეს ამ გუნდებმა და დარჩნენ ესე ვთქვათ ფინალის მიღმა და მაყურებლისგან გვაქვს ძალიან საინტერესო კითხვა რომელ ახალგაზრდა ფეხბურთელებს ელოდებით რომ გაიბრწყინებენ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე რომელ გუნდებში და კონკრეტულადაც თუ შეგიძლიათ რომ დაასახელოთ მე საფრანგეთიდან ველოდები რომ ბამპე ითამაშებს სურვილი მაქვს მოლოდინიც და სურვილიც მბაპესგან მეც პირადად ველოდები ძალიან სერიოზულ თამაშს მოდი ჩვენ სიუჟეტს შეგვიძლია ვნახოთ სწორედ ამ თემაზე არის რომელ ახალგაზრდა ფეხბურთელებს შეუძლიათ რომ გამოიჩინონ თავი წლევანდელ მსოფლიო ჩემპიონატზე ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ დავუბრუნდეთ ვისაუბროთ მსოფლიოს ჩემპიონატის შესახებ მუნდიალის დაწყებას ალბათ ყველაზე მეტად ახალგაზრდა მოთამაშეები ელოდებიან. მათთვის ეს არის საუკეთესო შესაძლებლობა დიდი ნახტომი გააკეთონ კარიერაში და ადგილი დაიმკვიდრონ ვარსკვლავთა შორის. წელს მსოფლიო ჩემპიონატზე ბევრი საინტერესო ახალგაზრდა ფეხბურთელი ითამაშებს. ზოგიერთ მათგანს გულშემატკივარი კარგად იცნობს. ზოგს კი მომავალი ერთი თვის მანძილზე მშვენიერი შანსი ექნება თავი დაგვამახსოვროს. 19 წლის კილიან მბაპემ შესანიშნავი სეზონის შემდეგ დიდიე დეშამის ნდობაც მოიპოვა და ადგილით საფრანგეთის ნაკრებში. PSG-ს 19 წლის ფორვარდმა ლიგა 1-ის 28 მატჩში 13 გოლი გაიტანა და წლის საუკეთესო ახალგაზრდა მოთამაშედაც დასახელდა. ფრანგები მისგან ძალიან ბევრსელიან მიუხედავად იმისა, რომ მბაპე ტურნირზე ასაკით ერთ-ერთი ყველაზე პატარა ფეხბურთელი იქნება. ფრანგი მხოლოდ 15 დღით უფროსია ავსტრალიელ დანიელ არზანიზე, რომელიც წლევანდელი მუნდიალის ყველაზე ახალგაზრდა მონაწილეა. კილიან მბაპე, რა თქმა უნდა, მსოფლიო ჩემპიონატის საუკეთესო ახალგაზრდა მოთამაშის ტიტულის მოპოვების ერთ-ერთი რეალური კანდიდატია. ცხადია თუ გუნდის თამაში მას ამის საშუალებას მისცემს. 19 წლის თავდამსხმელს ეროვნული გუნდის მაისურით უკვე 14 მატჩი აქვს ჩატარებული და გატანილი აქვს 3 გოლი. დიდ ინტერესს იწვევს როგორი იქნება მსოფლიო ჩემპიონატი უსმან დემბელესთვისაც, რომელიც მბაპესნაირად ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელია საფრანგეთის ნაკრებში. ბარსელონას 21 წლის ფორვარდ სეზონის დიდი ნაწილი ტრავმების გამო გაუწთა, თუმცა ახლა კარგ ფორმაშია და დეშამის 23 კაციან სიაშიც მოხვდა. დემბელეს საფრანგეთის ნაკრების შემადგენლობაში 11 მატჩი აქვს გამართული, მის ანგარიშზე 2 გოლია.
გერმანიის ნაკრებში ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა მოთამაშე 22 წლის ტიმო ვერნერია. ლაიფციგის თავდამსხმელს ბოლო 2 სეზონის მანძილზე მხოლოდ ბუნდესლიგაში 42 გოლი აქვს გატანილი. სანაკრებო კარიერა 2017 წელს მარტში დაიწყო. სულ 13 შეხვედრა ჩაატარა და 7 გოლიც გაიტანა, რაც საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგია. მან თავი გამოიჩინა შარშანდელ კონფედერაციის თასზე, სადაც ოქროს ბუცის მფლობელი გახდა. საინტერესოა, რა სიზამს ვერნერი მსოფლიო პირველობაზე, ისევე როგორც მისი თანაგუნდელი ლეონ გორეცკა. ამ უკანასკნელს წინა ჩემპიონატზეც ჰქონდა ასპარეზობის შანსი, მიუხედავად იმისა, რომ ასაკით ძალიან პატარა იყო. თუმცა მაშინ ტრავმა მიიღო და ბრაზილიაში ვერ გაემგზავრა. სამაგიეროდ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოთამაშე გახდა კონფედერაციის თასზე. გორეცკას ეროვნული გუნდის მაისურე 15 მატჩი აქვს გამართული, მის ანგარიშზე 6 გოლია. გარეთ საუთგეიტის რჩეულთა შორისაა ლივერპულის 19 წლის მცველი ტრენტ ალექსანდრ-არნოლდი. ინგლისის ნაკრებში მას ერთადერთი შეხვედრა აქვს ჩატარებული, ისიც რამდენიმე დღის წინ კოსტა-რიკის ნაკრების წინააღმდეგ. სამაგიეროდ მშვენიერი სეზონი ჰქონდა კლუბში და გვანახა, რომ დაცვაში საიმედოა და შეტევაში საკმაოდ სახიფათო. საინტერესო იქნება, როგორ გამოიჩენს თავს თავის პირველ მუნდიალზე მარკუს რაშფორდი. მანჩესტერ იუნაიტედის 20 წლის ფორვარდი საოცარი სისწრაფითა და ენერგიით გამოირჩევა. მისი პროფესიული ზრდა კი დღითი დღე თვალშისაც ემიხდება. ინგლისის ნაკრებში 2 წელია თამაშობს, 19 მატჩში 3 გოლი აქვს გატანილი. 17 შეხვედრა და 10 გოლი. გაბრიელ ჟესუსი ბრაზილიის ნაკრების ერთ-ერთი გამორჩეული მოთამაშეა. სიტის 21 წლის თავდამსხმელზე წელს ბევრი იქნება დამოკიდებული. ის საუკეთესო ახალგაზრდა ფეხბურთელის ტიტულის მოპოვების რეალური კანდიდატია. და თუ ამას შეძლებს, პელესნერე იქნება პირველი ბრაზილიელი, რომელმაც ეს წოდება მიიღო. როდრიგო ბენტაკური ურუგვაელთა შემადგენლობაში ყველაზე ახალგაზრდა მოთამაშეა იუვენტუსის 20 წლის ნახევარმცველზე გუნდი დიდი მეტს ამყარებს. თანაბრად შეუძლია ორივე ფეხის გამოყენება, არის ფიზიკურად ძლიერი და კომფორტულად გრძნობს თავს მოედნის ნებისმიერ მონაკვეთზე. ჯერჯერობით ნაკრებში 6 მატჩი აქვს ჩატარებული. კოლუმბიელთა ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელი კი დავინსონ სანჩესია 21 წლის ცენტრალურ მცველს პრემიერ ლიგაში შესანიშნავი სეზონი ჰქონდა, შედეგად ტოტენჰემმა მას კონტრაქტი გაუხანგრძლივა. ხოსე პეკერმანმა კი კოლუმბიის ნაკრების საბოლოო შემადგენლობაში დაასახელა. ეროვნულ გუნდში სანჩეს 8 შეხვედრა აქვს ჩატარებული. შვეიცარიის ნაკრებში ერთ-ერთი ყველაზე იმედისმომცემი ფეხბურთელია დენის ზაკარია. მიუნხენგლადბახის 21 წლის ნახევარმცველი ძლიერი ფიზიკური მონაცემების მქონეა. აქვს მოედნის კარგი ხედვა და ყოველთვის ბოლომდე იბრძვის. ეროვნული გუნდის მაისურით 10 მატჩი აქვს გამართული. ნახოთ, რა სიზამს ის სადებიუტო მუნდიალზე. გონსალო გუედეს თავისი თაობის ერთ-ერთ გამორჩეულ მოთამაშედ მიიჩნევენ და მას დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. ძალიან ტექნიკური და სწრაფი ინდივიდუალურად გაბრწყინებას ყოველთვის გუნდურ თამაშს ამჯობინებს. ამ ეტაპზე ვალენსიას ღირსებას იცავს. პორტუგალიის ნაკრებში კი მის ანგარიშზე 10 შეხვედრა და 3 გოლია. ერედივიზიონის პირველ 11 მატჩში ჰირვინგ ლოზანომ 10 გოლი გაიტანა, არა და ამპლუით თავდამსხმელიც კი არ არის შემტევი ნახევარმცველია. ის ნელ-ნელა სულ უფრო მეტ ყურადღებას იპყრობს და რა თქმა უნდა მექსიკის ნაკრებშიც დაიმკვიდრა ადგილი. ეროვნული გუნდის მაისურით თამაში მისთვის ახალი არ არის, რადგან უკვე 26 ჯერ აქვს ის მორგებული. მის ანგარიშზე 7 გოლია. და ბოლოს ახალგაზრდა იმედისმომცემი ფეხბურთელების ამ არასრულ ჩამონათვალს ალექს აივობი დავასრულებთ. ლეგენდარული ჯეი ოკოჩას დიშვილზე ნიგერიაში დიდი მეტს ამყარებენ. 22 წლის შანტევა მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე შთამბეჭდავად იასპარეზა და თავის გამოჩენას რუსეთში შეეცდება. ტექნიკა, პლასტიკა, ზუსტი გადაცემები, ეს აივობის მახასიათებლებია. არსენალის ფეხბურთელს არსენ ვენგერმა თავიდანვე ტალანტი უწოდა, რაც ეტაპობრივად ყველასთვის ცხადი ხდება. ახლა მთავარია აივობისაც და დანარჩენ ახალგაზრდებსაც მიეცეთ მუნდიალზე გაბრწყინების საშუალება. ეს დიდწილად მათი გუნდების თამაშზეა დამოკიდებული. მაშასე ვნახეთ სიუჟეტი და გავაგრძელოთ საუბარი. გია თქვენ ბაპე გამოყავით და აი მიშეტა გაიოს თქვენც კითხავთ. აქ ჩვენ ხა ახალგაზრდა ფეხბურთელებზე ქონდა საუბარი, თუმცა იმ მთლიანობაში ვისი თამაში სხილა გაინტერესებს ყველაზე მეტად ხა მსოფლიოზე? ალბათ მესი ხა ეს პასუხია, რომ ყველას გაინტერესებს და პასუხია რა, ძალიან მინდა რომ გახდეს ჩემპიონი და ისე არ და საფეხბურთო კარიერა რომ მსოფლიო ჩემპიონი ვერ გახდეს, მაგრამ ეგ ერთი იმის სურვილია რა, ესე ვთქვათ. უდიდესი ფეხბურთელია და ნუ კარგი იქნება ადამიანურად შინაგანად გულშემატკივრობ მინდა რომ მან ამ ტიტულის გარეშე
არ დატოვოს თავის საფეხბურთო კარიერას. სხვათა შორის წელს არგენტინას იმაზე მეტი გულშემატკივარი ეყოლება ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ვიდრე ზოგადად, იმიტომ რომ მე ბევრი ვიცი, ვინც პირადად მესის გულშემატკივრობს და სამწუხაროდ საქართველოში ბევრი არის მაგალითად იტალიის გულშემატკივარი, ჰოლანდიის გულშემატკივარი, ეს ქვეყნები სამწუხაროდ ვერ მოხვდნენ მსოფლიო ჩემპიონატზე, რაც უდიდესი დანაკლისი იქნება და ბევრი ასე თქვა თავისუფალი არის, ეხა ვის გულშემატკივრობს და მე ბევრი ვიცი, ვინც არგენტინას ხომაგობს იმის გამო, რომ თქვა მესის წარმატება ქონდეს. მიშა რონალდოზე არის საინტერესო შენი მოსაზრება, რა სიტყვი ამ ფეხბურთელზე, ზოგადად ბოლო პერიოდში როგორ მოგწონს, როგორ გადაეწყო, ანუ სათამაშო სტილი რომ შეცვალა და რას ელოდები პორტუგალიისგან და რონალდოსგან ამ მსოფლიო ჩემპიონატს? ხო, თუ არ ვშტები, აქ სტუდიაში ვიყავით წინა ჩემპიონთა ლიგის ფინალზე, ვისაუბრე რონალდოზე გამორჩეულად, იმიტომ რომ ეს არის ფეხბურთელი ყველაზე მისაბაძი, რომელმაც შრომის შედეგად, რა თქმა უნდა, უნიჭიერესია, მაგრამ შრომის შედეგად როგორ შეიძლება მაღალ მწვერვალზე იმყოფებოდეს და ეს არის ყველა პატარა ბავშვის მისაბაძი მაგალითი, რომ აი შრომის შედეგად როგორ შეიძლება მაღალ დონეზე ითამაშო ფეხბურთზე, ეს არის ნამდვილად კრისტიანო რონალდო, რომელიც არ ჩამოდის იმ სიმაღლეებიდან, რომელიც ასე ვთქვათ, დიდი ხნის წინ დაიპყრო. ამ მსოფლიო ჩემპიონატზე მოქმედი ევროპის ჩემპიონი და მოქმედი ჩემპიონთა ლიგის მფლობელის სტატუსით იქნება. თუმცა მესიზე ისაუბრა ბატონმა გაიოზმა და შეუერთდები, რომ მართლაც წარმოუდგენელია ვინმე იყოს გულშემატკივარი ფეხბურთის და არ სურდეს, რომ მესი მსოფლიო ჩემპიონი გახდეს იმდენად მოწადინებულია ამისთვის და ისეთი დონის ფეხბურთელს, როგორც მესი, აუცილებლად ჭირდება ეს ტიტული. თუმცა გამოვყავი თავშივე ბრაზილია, რომელიც მე კი ვარ, ასე ვთქვათ, ბავშვობიდან არგენტინას გულშემატკივრობ, თუმცა ეხლა როგორც ექსპერტი სხვა თვალით უყურებ ფეხბურთს და უფრო თვითონ ფეხბურთის ეს პროცესი მაინტერესებს გუნდების და როგორი მიმდინარეობაა გამოკვეთილი, ამას უფრო ვაქცევ ყურადღებას, გულშემატკივარი ვარ საქართველოს, რა თქმა უნდა და ესე ყველას ბალეს შევ. თუმცა ეხლა გულშემატკივრობ რაღაცნაირად მინდა გამოვყო ბრაზილია და რაღაცნაირად შინაგანი გზნობა მაქვს, რომ აი ნეიმარის ეპოქა უნდა დადგეს. კი, საინტერესოა, მე ასევე ყველაფერი გააჩნია დღეს რო ვთქვათ, albათ ბრაზილია შეიძლება მსოფლიო ჩემპიონია, იმდენად ძლიერი შემადგენლობა ამ ეტაპისთვის შეგვიძლია. ფეხბურთში ხო ვიცი ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა. რამ სხვანაირად ხდება. ნუ ვიტყოდი რომ ნეიმარის ძალიან მომწონს ეს ფეხბურთელი. ნეიმარი მუნდიალზე ერთ-ერთი საუკეთესო იყო, იქ ბრწყინვალე იყო, ტრამვა რო არ მიიღო სამწუხარო და წელსაც მოსალოდნელია რომ ერთ-ერთი საუკეთესო იქნება. მე გამოვარჩევდი ჩემ მხრივ ანდრეს ინიესტას, რომლისთვისაც ეს ბოლო სერიოზული ტურნირი იქნება, ასრულებს უკან ნელა თავის კარიერას. ყველაფერი მოიგო ამ ფეხბურთელმა და ყოველთვის საინტერესოა ხოლმე ბოლო აკორდების ხილვა ამ ხელა დონეზე უმაღლეს დონეზე. დამტკიცებული აქვს და ამათ დასამტკიცებელი. კი, რა თქმა უნდა და ძალიან საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა, თუ აი შედარებით ასაკოვანი ინიესტა როგორ ფეხბურთს აჩვენებს, გვახსოვს ჩვენ ზიდანი წასვლის წელს და წასვლის მსოფლიო ჩემპიონატზე 2006-ში ერთ-ერთი საუკეთესო ჩემპიონატი ჰქონდა და არა მხოლოდ ბრაზილიასთან ის თამაში, მეოთხედფინალი ერთი ფეხბურთელის მიერ ნათამაშები ასეთ დონეზე იშვიათად ვიხსენებ. ასე რომ მაინც საინტერესოა ესპანეთის ნაკრები და ანდრეს ინიესტა თუ როგორ ჩემპიონატს ჩაატარებს. დიდი მადლობა ჩვენს ექსპერტებს. კიდევ გქონდა ბევრი სასაუბრო თემა, თუმცა დღევანდელ გადაცემაში ვეღარ მოვასწრებთ, მაგრამ დრო იმდენი გვექნება ჩემპიონატის მანძილზე, რომ რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე ამ თემებს მიმოვიხილავთ, უფრო დეტალურად სათამაშო ფილოსოფიებზე, სტილებზე, ტენდენციებზე ზოგადად და ასე შემდეგ. ბევრი საინტერესო გუნდები გველოდება, ხორვატია, ბელგია, პოლონეთი, რა ვიცი, ბევრი რომ ამ ბევრი გვექნება, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა დღეს რომ იყავით ჩვენთან ერთად და კიდევ ერთხელ 14-ში შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს, რომ მსოფლიო ჩემპიონატი იწყება, ასე რომ ამ ხრივ ნამდვილად არ მოიწყენთ პირველ არხზე. ძალიან ბევრი გადაცემა გელოდებათ, რა თქმა უნდა, ყველა თამაშის ტრანსლაცია, გარდა ამისა გათამაშებები და სხვა საინტერესო სიახლეები. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ შემდეგ თემებზე და უნდა გიჩვენოთ, ბარემ გავაგზავნოთ ისე ჩემპიონატის თემა, მსოფლიო ჩემპიონატების თემა. შემოგთავაზებთ წინა მსოფლიო ჩემპიონატის 10 საუკეთესო გოლს დავიბრუნოთ მუნდიალის განწყობა, ძალიან საინტერესო და მაგარი გოლები გავიდა. წინა მსოფლიო ჩემპიონატზე და მოდი ვნახოთ ეს ვიდეო. Shakiri makes the space. Oh, he's scored a wonderful goal.
Messi kept going. It's Lionel Messi. He scored. Iniesta, oh lovely ball here to Juan David Villa, oh, great finish. Netherlands in front, but Australia looking for a quick comeback. They've got it. Tim Cahill, astonishing. It is David Luiz. Oh, extraordinary goal. Aimed in for Götze! Mario Götze for Germany! 112 minutes! Ramos. Here's Rodriguez. Onto that left foot. Oh, yes! That's a good ball as well. Oh, the header! Oh, my word! Pereira hit by Hammers! Oh, what a goal! დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ვიხილეთ 2014 წელს ბრაზილიაში გატანილი გოლები შეიძლება ზოგ საკმაოდ ცევდიანი განწყობაც მოეძალა განსაკუთრებით არგენტინის გულშემატკივრებს, მაგრამ რას ვიზამთ, ახლა კი რაგბიზე გადავინაცვლოთ. იცით რომ საქართველოს 20 წლამდელთა ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობს, რომელიც საფრანგეთში მიმდინარეობს. ჯგუფში 3 შეხვედრა ჩაატარეს, მათ უკვე და 3-ვეში ძალიან კარგად ითამაშეს, განსაკუთრებით კარგად კი ითამაშეს ბოლო შეხვედრაში ირლანდიასთან, რომელიც 24-ით 20 მოიგეს. ეს იყო ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ახალგაზრდა ბორჯღალოსნებმა მოახერხეს ჯგუფურ ეტაპზე გამარჯვების მოპოვება. შეგვიძლია ვიხილოთ ახლა ჯგუფური ეტაპის შესახებ სიუჟეტი და დავბრუნდებით შემდეგ პირდაპირ ეთერში. ახალგაზრდა ბორჯღალოსნები 20 წლამდელთა მსოფლიოს ჩემპიონატზე ზედიზედ მესამედ ასპარეზობენ. წელს ტურნირზე საქართველოს ძალიან რთული ჯგუფი შეხვდა. ასპინძელი საფრანგეთი, ერთ-ერთი ფავორიტი სამხრეთ აფრიკა და ირლანდია. პირველ შეხვედრაში ბორჯღალოსნები ნორჩ ქურციკებს დაუპირისპირდნენ და თამაში დაძაბულ ბრძოლაში დათმეს.
მატჩის პირველი ლელო ფავორიტებმა დადეს. 19 წუთზე ბურთის სიმელანემ დაამიცა, რომელმაც საქართველოს შარშან თბილისშიც დაალელოვა. ქართველები წინ პირველად მე-14 წუთზე გავიდნენ, როდესაც ლომიწის ლელო აფრასიძემ გარდასახა. ტაიმის დასრულებამდე თაფლაძე მეტოქეს ბურთი ჩაუჭრა და საქართველოს პირველი ნახევარი 17-12 მოიგო. მატჩის მეორე ნახევარში სამხრეთ აფრიკელებმა ტემპს უმატეს და პირველ 10 წუთში ახალგაზრდა ბორჯღალოსნები ორჯერ დაალელოვეს. 55 წუთზე ლუისმა დუბლი შეასრულა და ქურციკებით 13 ქულით დააწინაურა. ახალგაზრდა ბორჯღალოსნები ჩამორჩენა მარში აშინა და საქართველოს შეხვედრაში 77 წუთზე დვალიშვილის ლელოთი დაბრუნდა. მატჩის ბოლო 10 წუთში საქართველოს შეტევის წამოწყებას ცდილობდა, თუმცა სამხრეთ აფრიკამ თავი კარგად დაიცვა და შეხვედრა 33-27 მოიგო. ბორჯღალოსნებმა 7 ქულაზე ნაკლებით წაგებისთვის ბონუსი დაიმსახურეს. ტურნირის მეორე შეხვედრაში საქართველოს მასპინძელ საფრანგეთს გადახალისებული შემადგენლობით დაუპირისპირდა. გუნდის წამყვანი მოთამაშეების გარეშე მოასპარეზე საქართველოს ნაკრებმა ძალიან ძლიერ მოწინააღმდეგეს 2 ლელო დაუდო. მატჩის პირველი ლელო ჯალაღონიამ დაამიცა. მრავალფაზიანი შეტევის შემდეგ ბურთი ძელებს შორის სწორედ მან დადო და საქართველოს დააწინაურა. გაშვებული ლელოს შემდეგ მასპინძლები გააქტიურდნენ. ბორჯღალოსნებს 2 ლელო დაუდეს და ტაიმი 10 ქულიანი უპირატესობით 17-7 მოიგეს. მეორე ტაიმის პირველი ლელო საფრანგეთმა 55 წუთზე დადო. სწრაფად გათამაშებული ჯარიმის შემდეგ ბურთი ფლანგზე ეშევერმა მიიღო. ჭიჭინაძეს გაცდა და საკუთარ გუნდს გადამწყვეტი 17 ქულიანი უპირატესობა მოუტანა. დაპირისპირების ბოლო ქულები ძაგნიძემ 68 წუთზე მოიპოვა. ფრანგებმა საკუთარ 22 მეტრიანი ზონიდან კონტრიერიშის წამოღება დააპირეს, თუმცა ბურთი წინ დაუვარდათ. ალანიამ მოკლე ფრთაზე დვალიშვილი მოწევნა, რომელმაც კარგი პაუზა გააკეთა და ძაგნიძე მეტოქის ლელოში შეუშვა. საბოლოო ანგარიში 24-12. 20 წლამდელთა მსოფლიოს ჩემპიონატის მესამე შეხვედრაში საქართველოს ირლანდიას დაუპირისპირდა და ტურნირის პირველი სენსაცია შემოგთავაზა. ახალგაზრდა ბორჯღალოსნებს ლევანლამდე ჯგუფურ ეტაპზე თამაში მოგებული არ ჰქონდათ. შეხვედრის პირველი ლელო არსენ მაჩალაძემ მე-10 წუთზე დადო. გელა აფრასიძემ იგი მეტოქის ლელოსთან ახლოს ჯვარზე შეიყვანა. მაჩალაძე სამ მეტოქეს გაცდა და ბურთი დაამიცა. 21 წუთზე მეტოქის გადაცემა სვანიძემ ჩაჭრა და მეორე ლელო დადო. ირლანდიელებმა ანგარიში 33 წუთზე შეამცირეს. პირველი ტაიმი საქართველოს 17-8 მოიგო. მეორე ტაიმის დასაწყისში ილია მაისურაძის გუნდმა შესანიშნავი ლელო შემოგთავაზა. თაფლაძემ ხაზი გაჭრა და ბურთი შეაცურა, რომელსაც აბჟანდაძე დაეწია და მეტოქის ლელოში დაამიცა 24-8. მატჩის დასრულებამდე ირლანდიამ 2 ლელოს დადება მოახერხა, თუმცა 16 ქულიან ჩამორჩენას ვერაფერი მოუხერხა და 24-20 დამარცხდა. საქართველოს ნაკრებმა ჯგუფურ ეტაპზე 5 ქულა მოიპოვა და მე-9-12 ადგილისთვის იმძოლებს. პლეი-ოფში ბორჯღალოსანთა პირველი მეტოქე იაპონია იქნება. აზიის საუკეთესო გუნდმა ჯგუფში ყველა შეხვედრა წააგო, თუმცა უელსთან მატჩში მათ მხოლოდ 1 ქულით დათმეს. 20 წლამდელი იაპონელები დიდი ნაკრების მსგავსად სწრაფ სანახაობრივ რაგბის თამაშობენ და აქცენტი მაღალ ტემპზე აქვთ გაკეთებული. საგულისხმოა ისიც, რომ ქართველმა მორაგბეებმა ჯგუფურ ეტაპზე 8 ლელო პირველად დადეს. მათგან 6 კი უკანა ხაზელების ანგარიშია. ტურნირზე დასარჩენად საქართველოს კიდევ ერთი მატჩის მოგება სჭირდება. იაპონიასთან მარცხის შემთხვევაში ბორჯღალოსნები შოტლანდია-ირლანდიას შორის წაგებულს დაუპირისპირდებიან. მაშ ასე ვნახეთ სიუჟეტი მართლაც ძალიან კარგია და სასიამოვნოა, საამაყოა რომ ამას აქში ასეთი კარგი გუნდი გვყავს, ირლანდიის დამარცხება და ყველაზე მაგრა რაც მიხარია ლუკა ეს არის სწორედ აი ეს ბოლოს რაც აღნიშნე სიუჟეტში, რომ ლელოების უმეტესობა უკანა ხაზელებმა დადეს, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ეს თვითონ სათამაშო ფილოსოფია ზოგადად იცვლება თაობებში და ის რაც თქვათ გვიჭირდა ძალიან აი იგივე ძველთაობას, გაცილებით დიდი პროგრესია ამ მიმართულებით ახალგაზრდებში და თუმცა ისე იაპონია ძალიან საფეხბურთო მეტოქე კი გვერგო, იმიტომ რომ მართლა ბრწყინვალე რაგბის თამაშობს და ურთულეს თამაში იქნება ალბათ. იაპონიასთან ისეთი გუნდია შეიძლება ფავორიტთან, ერთ ფავორიტთან დიდი ანგარიში წააგოს და მეორე მეორე ფავორიტს მოუგოს, ვერ ვიტყვით იაპონიაზეც ნამდვილად რომ სუსტი გუნდია, თან ისიც არის მანდ რომ საქართველოსთან ყველაზე მეტად მოინდომებენ პირველივე წელს გავარდნა ახლა იაპონიას არ ენდომება საქართველოს ოპტიმალური შემადგენლობით იქნება მეტოქის წინააღმდეგ, თუმცა გვაკლია ერთადერთი მორაგბე სანდრო სვანიძე, რომელმაც ერთ-ერთ შეხვედრაში ტვინი შერყევა მიიღო.
მიიღო და როგორც ჩანს და გაურთულდა, არა და ძალიან კარგი მორაგბეა სანდრო, მის ნაცვლად 13 ნომერზე ციკლაური ითამაშებს. ვინაიდან რაგბიზე ვსაუბრობთ, გავაგრძელოთ თემა და ვთქვათ, რომ საქართველოს ტონგა დაამარცხა 16-15 წყნარი ოკეანის თასის პირველ შეხვედრაში და ერთადერთი ალბათ სასეირო მომენტი ამ შეხვედრაში იყო სოსო მათიაშვილის ლელო, რომელიც სხვადასხვა ძალიან გავდა კანადასთან დადებულ ლელოს. ფლად ისეთი ეფექტური არ იყო, მაგრამ საკმაოდ ეფექტური იყო და ესეც ანაკლები იყო. არ ვიცი, სოსო მათიაშვილი არის ჩემი გახდა ბოლო წლებში საყვარელი სპორტსმენი ყველა სპორტის სახეობაში, ქართველები რო აიღო, ძალიან მაგარი არის, მართლა სასწაულებს აკეთებს და თან როგორ სანახაობრივ ლელოებს დებს. ნუ თან თლიანობაში იყო, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი ტენიანობა ფიჯიზე, სუაში იყო ეს თამაში, იყო მაღალი ტემპერატურა და პირველი თამაში აქ ჩვენ ნაკრებს სულ უჭირს ხოლმე, შეიძლება ამასაც დავაბრალოთ თამაშის ის ხარისხი, რომელიც პირველ შეხვედრაში ვანახეთ, თუმცა მთავარი მაინც გამარჯვება არის, ტაბლო არის უმნიშვნელოვანესი, არა მარტო რაგბიში, ალბათ ყველა გუნდურ სპორტში ესეა და ზოგადად ყველა სპორტში და მთავარია რომ გავიმარჯვეთ და ზედიზედ მესამედ დავამარცხეთ ტონგა, რომლებსაც ძალიან უნდათ რევანშის აღება წინა ორი მარცხისთვის და ერთმნიშვნელოვნად მათზე წინ ვართ უკვე ამის თქმათ ამამად შეიძლება. რისი თქმას არ შეიძლება ალბათ ფიჯიზე არა. ფიჯი არის ჩვენთან მსოფლიოს თასზე ჯგუფში და აი მაგაზე წინ უნდა ვიყოთ და ამაზე უნდა ვიმუშაოთ ჩემი აზრით. და ფიჯი შევხვდებით, ახლა უკვე მომდევნო შაბათს და ძალიან საინტერესო შეხვედრა დილის 8-ის ნახევარზე დაიწყება და მართლაც ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვა, დარწმუნებული ვარ. კიდევ ერთი სიახლე ზაზაფაჩულია, კიდევ ერთხელ გახდა NBA-ის გამარჯვებული, კიდევ ერთ ბეჭედს გაიკეთებს ის და რა შეიძლება ვთქვათ ამაზე, ფინალებში მას არ მიუღია დიდად მონაწილეობა, მცირედ რომ მიეცა, თუმცა სეზონის მანძილზე იყო იგი ძირითადი ცენტრი Golden State-ის და ამ გარჯას მას ნამდვილად ვერავინ ვერ დაუკარგავს, წვლილი აქვს შეტანილი ამ ჩემპიონატში ბეჭედი ამას მართლა ვერ წარმოვიდგენდი თუ აი ესე მოვეწრებოდი რომ ქართულს ექნებოდა ორი ბეჭედი და თან ესე მალე აი ზაზა მართლაც ბრავო, უდიდესი წარმატება რა თქმა უნდა ეხანებისმიერი სპორტსმენისთვის და კალათბურთში ამაზე დიდი რაღაც აღარ არსებობს. ნუ გასაგებია ხა ის ფაქტორიც რომ დიდი დრო ბოლოს აღარ მიეცეს ეს, იმიტომ რომ ზოგადად მეტოქეებიდან გამომდინარეც და იმ სათამაშო სტილიდან გამომდინარე და ზოგადად როგორც იცვლება კალათბურთი, დღეს ასეთი ანუ კლასიკური ცენტრები როგორც წესი, თუ რაღაც განსაკუთრებული ემონაციები არ გაქვს, დიდად აღარ ფასობს და დიდად დრო აღარ ეძლევა. ამიტომ თან კერიც სულ აღნიშნავდა რომ ზეზე ძალიან კარგი მენტორი არის იმ კალათბურთელებისთვის ვინც არიან გუნდში და ეხლა არაერთი მომენტი იყო იგივე ფინალების დროს რომ სტეფ კარისაც წუთშესვენების დროს რაღაც დარიგებებს აძლევდა და საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა მაინც ზაზა მე ეგრე ვფიქრობ Golden State-ის წარმატებაში ხა რა თქმა უნდა ვერ შევადარებთ იგივე სხვა კალათბურთელებს თუმცა ან თუნდაც შარშანდელ მის გაწეულობას შარშან უფრო მეტი ასე ვთქვათ უშუალოდ მიიღო მონაწილეობა. ნუ კიდევ ერთი საკალათბურთო სიახლე რომელიც ასევე NBA-ს უკავშირდება როგორც იცით გოგა ბითაძეს ჰქონდა წარდგენილი თავის კანდიდატურა NBA-ის დრაფტზე რომელიც მოხსნა ასე გადაწყვიტეს თავად მან და მისმა აგენტმა რაც ჩემთვის პირადად გასაკვირი არ არის და ჩემთვის სწორი გადაწყვეტილებაც არის 19 წლის არის სულ გოგა და მე მგონი ჯერ დრო ადრე არის ძალიან ადრე იყო ჩვენ გვინახია როდესაც ქართველი კალათბურთელი ახალგაზრდა წასულა ის და შემდეგ კარიერა ისე არ აწყობია როგორც აეწყობოდა ცოტა გვიან რო წასულიყო ასე რომ ჩემი აზრით გამართლებული გადაწყვეტილებაა ეს ნამდვილად ვისაუბროთ ახლა უკვე კვლავ კალათბურთზე, თუმცა საქართველოს ნაკრებზე მაიკ დიქსონმა დატოვა საქართველოს ნაკრები 2 წელი შესანიშნავად ითამაშა მან საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. ჩემი აზრით პირადად იყო საუკეთესო ლეგიონერი, რომელიც ოდესმე ყოლია საქართველოს ნაკრებს. შეიძლება ეხა ბევრი შეგვედაოს რომ შემონდველი ამსი როგორც მოთამაშე უფრო მაგარი იყო და ალბათ ასეც არის, მაგრამ ჩვენი ნაკრებისთვის ყველა სასარგებლო სწორედ დიქსონი იყო და არ ვიცი, ვინ შეიძლება მოვიდეს რომ ამაზე კარგად მოერგოს ჩვენ გუნდს. ნამდვილად რთული წარმოსადგენია, უდიდესი დანაკლისი იქნება საქართველოსთვის, ყველაფერი ქონდა ამ კალათბურთელს, ზუსტად ის თვისებები, რაც ჩვენ გუნდს ჭირდებოდა, ანუ არ აგვიანებდა პასებს, დაცვაში კარგად თამაშობდა, ანუ არაფერს ვამბობ, გადამწყვეტ შეხვედრებში ლიდერობდა გუნდს ქულებში, სამქულიანებში, ის ისტორიული მატჩი ლიტვის ნაკრების წინააღმდეგ, რომელიც მოიგო საქართველოს ევრობასკეტზე, იქაც გადამწყვეტი ბურთი ჩააგდო და ძალიან კარგი იყო ეს ორ შეხვედრაში, ასე რომ მართლაც ძალიან რთული იქნება მაიკ დიქსონის შეცვლა, თუმცა მაინც ბოლომდე ცუთხასიათზე არ უნდა ვიყოთ, რადგან ახალი კალათბურთელი იქნება ტედ მაკფადენი, ასეთი მოთამაშე, რომლის სახელი და გვარი შეიძლება ბევრისთვის არ არის ცნობილი, მაგრამ ძალიან მაგარი მოთამაშეა დამერწმუნეთ საბერძნეთის ჩემპიონატის უდავოდ ერთ-ერთი საუკეთესო კალათბურთელი. წლევანდელ სეზონში იყო საბერძნეთის ჩემპიონატის საუკეთესო მეკულე, საშუალოდ 17 ქულას აკეთებდა ჩემპიონატში, რომელიც დაცვით არის გამორჩეული და ოლიმპიაკოს სასწაული თამაშები ჰქონდა და ის უნდა ვთქვათ პირველ რიგში, რომ პირადად ილიას ზუროსმა შეარჩია ეს კალათბურთი
ფეხბურთელი, იგი როგორც მოგეხსენებათ, საბერძნეთში ბერძენია ზუროსი და აკვირდებოდა კარგად ამ ჩემპიონატს და ვინც გამოყოდა, ვინც გამოარჩია და ვისი მოყვანას ეს ვთქვათ უნდა და ნაკრებში. სწორედ ეს ადამიანი იყო, რომელიც 2009 წელს წარდგენილი იყო NBA-ის დრაფტზე, თუმცა იქ არაირჩიეს, ამის შემდეგ გააგრძელა მან თავისი კარიერა ევროპაში, კვიპროსში თამაშობდა, კვიპროსში ერთ-ერთი საუკეთესო იყო როგორც შედეგიანობით, ასევე ჩაჭრებით, აი სტატისტიკა გამოუყავი, იმიტომ რომ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ხრივ დაცვაშიც ძლიერი არის. თუმცა ნახოთ, ძალიან ჭირდება ჩვენ გუნდს დახმარება უკანა ხაზიდან და იმედია მაკფადენის სწორედ ისეთი კალბურთელი იქნება, რომელიც დიქსონზე არანაკლები იმედია იქნება და რაც შეეხება მის პოზიციას, ისიც კომბოგარდია, როგორც პირველ, ასევე მეორე ნომერზე შეუძლია მას თამაში და ძალიან მაგარი ნიჭი აქვს ქულების, მოგროვების, ხედავთ როგორი სროლა აქვს, ძალიან მაგარი სროლა და იმედია გამოადგება ჩვენ გუნდს. ისევ კალათბურთზე რომ გავაგზავნოთ, თორნიკე შენგელიას ბასკონია არის ესპანეთის ჩემპიონატის ლიგაენდესას ფინალში და თორნიკეს დამსახურებაა ეს სახად შეიძლება ითქვას 22 ქულა გააკეთა მან მატჩის MVP იყო ბარსელონასთან დაპირისპირებისას და მოუგეს ბარსელონას 3-1 ნახევარფინალი ლიგაენდესასი. ფინალში კი მადრიდის რეალს შეხვდებია, როგორც უკვე გითხარით, არ იქნება იოლი ჩემპიონობის მოპოვება, თუმცა თორნიკე მართლაც საოცარ ფორმაში. ფავორიტი რეალია ხა ამ ფინალურ წყულში, თუმცა არ ვიცი, მართლა საოცარ ფორმაში არის შენგელია და თუ შეინარჩუნა ეს ფორმა თორნიკემ ზაფხულისთვის კი, რა თქმა უნდა, ხა სერბეთის ძალიან ძლიერი შემოდგომით ჩამოვა თბილისში და ფავორიტი სერბეთი იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ დაუდგეთ ამ გუნდს, იმიტომ რომ შენგელიაც გვეყოლება, შერმადინიც იქნება, ყველა ის კალათბურთელი თითქმის გამოჯამრთელებული უნდა იყოს უკვე ამ დროისთვის, სამწუხაროდ ბექა ბურჯანაძე კვლავ ვერ ახერხებს გამოჯამრთელებას, ძალიან გაუგზელდა ეს ტრამვა, რაც სამწუხაროა, ძალიან დააკლდება ჩვენ გუნდს, თუმცა აი სხვები იგივე სანაძე, მარკოიშვილი, ეს კალათბურთელები ფორმაში უნდა იყვნენ წესით და საინტერესოა, ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები გველოდება ზაფხულში, რა თქმა უნდა, ხა ავსტრიასთან უფრო მაინც დიდი ალბათობით მოვიგებთ და აი სერბეთთან კი სანკტუს აესაცხლო ბრძოლა გველის. იმედია მაკფადენიც ისე შეეწყობა ამ დროს გუნდს, რომ რთული მისია, თან პირველივე თამაშია ლუკა სერბეთთან და ეგრევე ესე გუნდს შეეწყო, ძალიან რთულია, ასე რომ გაგვიჭირდება. და ზაზა ნადირაძე არის ევროპის ჩემპიონი კიდევ ერთი 200 მეტრიან სპრინტში სერბეთის დედაქალაქ ბელგრადში მოიპოვა მან სხვადასხვა სწორედ ეს ტიტული და რა შეიძლება ითქვას ზაზაზე წლიდან წლამდე აუმჯობესებს ის თავის შედეგებს თუ კი შარშან მან ბრინჯაოს მედალი მოიპოვა ანალოგიურ ტურნირზე წელს უკვე ოქროს მედალი დაიკავა ძალიან საინტერესო იყო ზაზას პოსტი Facebook-ზე წინა დღეს სანამ გავიდოდა უკვე ფინალურ ეტაპზე, მან დაწერა, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც საჭიროა და მართლაც ესე მოხდა, როგორც ჩანს, იყო ის თავდაჯერებული და აღმოჩნდა, რომ ქონდა კიდეც ამის მიზეზი და იმ დარწმუნებული ვარ, რომ მომავალშიც ბევრჯერ გაგვახარებს ზაზა ანალოგიური წარმატებები. კი, მეც დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ ისეთი მენტალობა აქვს ზოგადად ზაზას, რომ ძალიან თავდაჯერებულია, ძალიან შრომის მოყვარია, იცის რომ ბუნებრივად არის დაჯილდოებული ამ ნიჭით და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცუდ პირობებში უწევს, უკვე მერამდენი წელია ყოფნა ვარჯიში, მაინც ასეთ შედეგებს დებს და მაგალითი უნდა იყოს აბსოლუტურად ყველა სპორტსმენისთვის და ასევე სახელმწიფომ ალბათ უფრო მეტი ყურადღება უნდა დაუთმოს, რადგან მოგეხსენებათ, ეს არის ოლიმპიური სახეობა და შესაბამისად, არ ვიცი, ესაც ასეთი ტალანტი ყავს, ჩემი აზრით, მეტი ყურადღება არის საჭირო. და დღევანდელი დღისთვის ბოლო ინფორმაცია არის ის, რომ კვირკველია თი დაინტერესებულია ლესტერი პრემიერ ლიგის გუნდი, რაც ძალიან კარგი ტრანსფერი იქნება. ლოკომოტივის ერთ-ერთი ლიდერია უდაოდ კვირკველია, თუმცა თუ კი ითამაშებს ინგლისში, ეს იქნება მისთვის უდაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი. ერთ-ერთ საუკეთესო ჩემპიონატში თუ ბევრის აზრით საუკეთესო ჩემპიონატში არა. ხო, რა თქმა უნდა, ვის არ უნდა რომ ეხა ისევ პრემიერ ლიგაში თამაშობდეს ქართველი ფეხბურთელი, დიდი იმედია რომ მართლაც ეს ტრანსფერი შედგება. კვირკველიას ძალიან კარგი პირობები აქვს ისე ლოკომოტივში და ლესტერმა უნდა შეთავაზოს ეხა ისეთი პირობები, რომ გაცილებით უარესი არ იყოს, ვიდრე ეხა აქვს რუსეთში, თორემ რა თქმა უნდა ისე პრემიერ ლიგა ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება და ჩემი აზრით თავისუფლად შეუძლია საბა კვირკველიას რომ კარგად ითამაშოს ამ ჩემპიონატში, იმიტომ რომ ყველანაირი მონაცემები აქვს და ძალიან მაგარი მცველია. ჩვენ კი უნდა დავასრულოთ ნელა გადაცემა და ბოლოს დაგიტოვებთ პატარა კლიპს, პატარა ვიდეოს, რომელიც მომზადეთ გუშინ ბოტანიკურ ბაღში. გაიმართა ძალიან საინტერესო სპორტული დღე. მოგეხსენებათ კლდეზე ცოცვა და ზოგადად ეს სპორტული სახეობები, რაც არის თასველობა, ალპინიზმი, კლდეზე ცოცვა ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარულია საქართველოში. არა მხოლოდ ბოლო პერიოდში, ისტორიულადაც და უკვე გამოზაფხულდა ნელა დაიწყო სეზონი და ემზადებიან ჩვენი სპორტსმენებიც. გიტოვებთ ამ ვიდეოს, მე კი დაგემშვიდობებით, კარგად სანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.